ძვირფასო მეგობრებო, ბრუნდებით რეკლამიდან ეთერში და მინდა მივესალმოთ ჩვენი გადაცემის სტუმარი ძალიან დიდი ჟურნალისტი, გამოცდილი, ძალიან გამოცდილი, პროფესიონალი, მოდი ესე ვთქვათ, ბატონი ვახო სანაია. მოგესალმებით ვახო. დიდი მადლობა რომ მოხვედით ჩვენთან გადაცემაში. გადაცემის სპონსორია PSP. ყველაფერი რაც თქვენს ჯანმრთელობასა და სილამაზეს სჭირდება. PSP. ჩემი ოჯახის აფთიაქი. Pinexi 1 კილოგრამი ამანათი ჩინეთიდან $8. იწოდება 5 დღეს. ადრე რომ მოდიოდი ხოლმე უფრო ტაშფანდური იყო. აი აქედან შემოვდიოდი ცეკვი. წრეებს ვარხანდი, სალტოებს ვაკეთებდი და მე ვჯდებოდი აქ. დიდი შოუ იმართებოდა მაშინ კი და ახლა თვალწრემლიანი გავწკერი. ხო, ფინანსური პრობლემების გამო ხელფასები ვერ ვარ იგებს. პრობლემები გაქვთ. ხო, ესე დაემთხვა აი ამ პერიოდში რომ ჩვენ გვაქვს ფინანსური პრობლემები. მე ვიცი თქვენ არა გაქვთ და კარგად ხართ. ჩვენ არა გვაქვს ფინანსური პრობლემები, იმიტომ რომ ფინანსები არა გვაქვს. პრობლემაც არ არის. ფორმულა. ანუ მდგომარეობა არხზე ძამძიმია, ვიცი, მაგრამ თქვენ მაინც ოპტიმიზმით ხართ განსჭვალული. კი, რა თქმა უნდა და ჩვენ არ ვსაუბრობთ ხოლმე ამაზე საჯაროდ, რომ ესეა, იმიტომ რომ არ გვინდა კიდევ ზედმეტად დაბრუნოთ ვინმე, ვალდებული ვართ რომ ვიყოთ ეთერში. რაც არ უნდა მოხდეს და როგორც არ უნდა მოხდეს და მაინც ვიქნებით ეთერში, იმიტომ რომ ჩვენ გვიყურებს უამრავი ადამიანი, ის ხალხი ვინც აქციებზე დგას, ის ხალხი ვინც ციხეშია და აქ წუწუნი არ შეიძლება. წუწუნი არ შეიძლება. ეს ვიცი რომ თმის შეჭრა არ გიყვარს, მაგრამ ახლა უკვე ფინანსურათაც არა გაქვს საშუალება რომ ექტმა შეჭრა. ეს პრობლემა უკვე თმის პრობლემა მოგვარებულია. ეს პრობლემა გადაჭრილი. და ვერც ვერავინ გეტყვის რომ რატო არ გაქვს თმა შეჭრილი. ხო, არა. მაგრამ ძალიან საინტერესოა, როდესაც ფორმულა და ხალხი მოყავს, ლეგენდები დადის შენს პიჯაკებზე, რომელიც გადაცემებში გაცვია. ოღონდ არც ძველები რაც არის შემორჩენილი, ეს პიჯაკები და ზოგადად არა მარტო შენი პიჯაკები. ხო? მე ვარ ძალიან დაუდევარი ადამიანი ეგეთ რაღაცაში, ჩაცმა საერთოდ არ მაინტერესებს და ვიღაცამ თუ არის ზრუნა ამაზე, არასდროს ყურადღებას არ მივაქცევ და ეთერამდე ძირითადად 5 წუთით ადრე მახსენდება ეს რომ პიჯაკი ჭირდება და ჩემი პიჯაკები ან სადღაც არის მიყრილი ან საერთოდ ვერ პოულობ ან რაღაც ეგეთი და შევდიოდი ხოლმე იქ გარდერობში და ძირითადად ხელში რაც მოხდებოდა გიორგი თარგამაძის პიჯაკები ხო ვიცი გიორგი არის ძალიან მოწესრიგებული ადამიანი და გიორგის პიჯაკები ხდებოდა ძირითადად ხელში და რო შევდიოდი მე გიორგი ხედავდა ეცნობოდა ეს პიჯაკები ხელში და ერთ დღეს ადგა და სხვა სართულზე ჩაიტანა ყველა და ახლა 5 წუთი აკლია გამოშვებას და მოვკიდე ამ პიჯაკს ხელი გონია რომ ისევ გიორგის პიჯაკია შევედი ეთერში ეს მიკროფონები დამიმაგრეს და ვიცვამ ამას და აქ გაირღვა ორივე მხარეს თურმე ამიღია თამუნა დემეტრაშვილის ჩვენი ჟურნალისტის პიჯაკი და ეს სულ გაირღვა აქ და აქ არ იკვრებოდა და აქ მთავრდებოდა პიჯაკები ეგეთი ამბებიც ყოფილა ხო რადგანაც ახლა შეხო ნაცი ხარ უკვე ხო ნასამართლევი ხარ და ხო ნუ უკვე ფაქტიურად მე ჩემი სტუმრების უდიდესი უმრავლესობა აქ ნაციხრები არიან მხოლოდ ქურდაძე ხარ მან და მოდიან შენთან ხო რა ფაქტიურად ეგრე გამოდის სულ ნაციხრები მომყავს გადაცემაში შენი დაჭერის ამბავი არ მოგაკლდება ხო შენი დაჭერის ამბავი მაინტერესებს სასამართლოდან ციხემდე რომ დამიჭირეს წამიყვანეს კახეთის გზატკეცილზე პოლიციის შინაგან საქმეთა სამინისტროს შენობაში უკანა მხარეს ვარ ახლა ამ შენობის ეზოში. ერთი პოლიციელი შევიდა იქ რაღაც დოკუმენტების ამბავი უნდა გაერკვია და მეორე პოლიციელთან ერთად ვდგავარ ეზოში და ვეწევი სიგარეტს. ამ დროს გაჩერდა რაღაც მანქანა და გადმოვიდა ჩემი ერთი
15 წლის წინანდელი ნაცნობი თანამშრომლები ვიყავით ადრე. ან ჩვენი სფეროდანაა ტელევიზიის სფეროდან. ვიფიქრე, რომ ეს ადამიანი ასე შეწუხდა, რომ მოვიდა ჩემთან. ხო. გადმოვიდა და მომიახლოვდა, როგორ ახლა რაღაცა რაშვები. ვარ ნელა შერაშვები ისა. რაშვები ვაქო რა მოგიყვანაო მე მეუბნება და რავი დამიჭირეს მეთქი. ხო, მე აქ ვარო რა, აქ მუშაობო და ძალიან ვიღლებოდიო რა ამ ტელევიზიებში მუშაობითო, ხა რამდენი წელი გავიდაო მას შემდეგო და ძალიან ვიღლებოდიო და არა, მე კარგად ვარო, მითხრა, ძალიან ჯიგრულათო, არაფერიო აქ არ მიჭესო, დავისვენეო რა. და ეხლა არ მეკითხება არაფერს. ანუ რატომ დამიჭირეს? რამდენი წელიც გიჯია. რამდენს მისჯიან, იქნებ სამუდამო პატიმრობაზე მივდივარ. იქნებ რა დავაშავე. ამას არაფერს არ მეკითხება. ვეწევი და პოლიციელიც გაგვირვებულია, რომ ეს არ მეკითხება არაფერს რა. ამასაც უკვირს რა. ამდენი წელია კაცი არ მინახავს და უცებ ესე და ესე ვუყვები, ნუ ხო მე კარგად ვარ და ბოლოს კაი აბას ბოგამო და წავიდა ეს კაცი და დამტოვა ასევე რა ბედი მეწია რაღაცა ამას ალბათ ტელევიზორში გაიგონებდა ბოლოს. ანუ ესე იგი ეს რას ნიშნავს რომ იცი რა არის ამ ხალხს აქვს აი ამ კოცობას ვინც თქვათ აი რაღაცნაირად ახლოს არის რეჟიმთან მეტნაკლებად ძალიან უნდათ რაღაც სოციალიზაცია მოწყვეტილი არიან საზოგადოებას. ან საზოგადოებაში პრობლემა აქვს, სუფრაზე ჯდომის პრობლემა, ბევრი პრობლემა აქვს საზოგადოებასთან ურთიერთობის, იმიტომ რომ იციან რომ ძალიან საშინელ რაღაცაში მონაწილეობენ და მაგას უნდა ეგ სოციალიზაცია რომ ვიღაცა გამოელაპარაკა. ის კი რა ინტერესებს. მე თუ გინდა გამიშვი 200 წლით ციხეში, ეგ არ არის მაგისი პრობლემა. უბრალოდ თავისი თავი დაარწმუნა რომ კიდე ესაუბრება ვიღაც რა. კოდს ვცნობ, აი ძალიან შორიდან ვცნობ რა. აი ჩვენ გვაქვს შაბათის მარშები. ფილარმონიიდან მივდივართ პარლამენტისკენ. რომ გავუყვებით ამ გზას, რამდენიმე 1000 ადამიანი მიდის და ეს რამდენიმე 1000 ადამიანი შეძახილებით, სასტვენებით, ესე მივუყვებით ამ გზას, რაღაცა სკანდირებენ და საინტერესო ამბავი ხდება აქეთ. და გზა იქიდან მომავალი მანქანებიდან ხალხი ხელს გვიქნებს, ვიდეოებს იღებენ, ესე რაღაც გულებს გვაჩვენებენ და ასე შემდეგ. აი კოდს როგორ ვცნობ, იცი? საინტერესო რაღაც აქეთ ხდება ხმაურია, რაღაცა სკანდირება. ბოლომდე აქვს აწეული შუშა. რო არ გაიგო. და სადღაც იქით იყურება. სადღაც არა, უსასრულობაში იყურება სადღაც. ეს კოცი და ეგრე კი არა, ყველაფერი ჩაკეტილი აქვს, რომ უკან თუ უზის ვიღაცა, იმანაც რაღაც ან თავი არ გამოყოს, ან ხელი არ დაგვიქნიოს. ეგრე იქცევა. სადღაც შორს იყურება, სხვა შორის ეს უსასრულობაში ყურება. ხო. მაგალითად სასამართლოში. ხო. სასამართლოში როგორი სიტუაცია იყო, იცი? შენ რო გასამართლე. ხო, აქეთ ზის ბრალდების მხარე. პროკურორი. აქეთ მე და ადვოკატი. და ის მანუჩარ ცაცუა მაგალითად. ხო, მანუჩარი, ხო. მანუჩარ ცაცუა. ხო, რას აკეთებს ეს მანუჩარ ცაცუა? მოსამართლე. მარტო ფიზიკურათა იქ. ხო. სადღაც იყურება უსასრულობაში. მერე უცებ მოვა აზრზე და დაცვის იმ ბრალდების მხარეს აი ჟარგონზე ვიტყვი გატისკავს რომ ეს რა უბედურება რა მოიტანეთ ეს რა მტკიცებულება წადით თავიდან მოიტანეთ და ნუ შენკენა რა ბატონო ვახტანგ უდიდეს პატივს გცემთ ეს მეცაცო მე თქვენ უდიდეს პატივს გცემთ მოიტანეთ თუ გაქვთ მტკიცებულებები ესე და დამთავრდა 6 დღე ციხეში გაგიხდა ანუ თამაშობს რაღაცას. სცენაზეა კაცი. ჯერ იქით სადღაც იყურება. ხო. საერთოდ არ აინტერესებს თავისავე პროცესებს არ ესწრება. იქით იყურება. მერე უცებ აქეთ ბრალდების ხარეს და ბოლოს ციხეში გიშვებს რა და რო გადიხარ იქიდან უკნიდან კიდე სადღაც უსასრულობაში იყურება რომ რამე არ უთხრა. იცი რა უნდა კითხო? ეხლა ცოტა პოლიტიკურ მიმდინარეობ თემებსაც შევხედოთ. ეხლა მე ეს თვე ხო საინტერესო დაიწყო. ხმაურიანი იყო ზარქუა. ჩვენი განაცემისთვის მინდა გითხრათ, რომ ისე ზოგადად რა ვიცი ახლა. აი, წარმოიდგინე ზარქუა უცბად
წლის თავზე, აბუდაბის წლის თავზე, ხო? აბუდაბის წლის ხო, ჩვენი უდაბნოს არწივი, ესე ვთქვი. რა ვთქვა, აი სხვათა შორის წინა სტუმრობა იყო თუ იმის წინ აბუდაბის თემაზე ვიყავი აქ მოსული ხო, ანუ ესე იგი აბუდაბის თემა განვიხილეთ, იქ როგორ გადარჩა გაროზგვას. ხო. ეგ განვიხილეთ. კი, და ახლა წლის თავზე რა ანუ ტიპი არის აი ტოტალურად უიღბლოა რა. იმაში პიერი შარი რო თამაშობს 25 თუ 35 სკამი რო დგას ოთახში და ესენი რო ამოწმებენ რა დონეზე უიღბლოა რა და რო ერთი სკამი არის რომელსაც ფეხი აქვს მორყეული და რო შევა მაინც და მაინც იმაზე დაჯდება რა ეგ არის ზარქუა მე ესე იგი მე ვარ ფოლოვერი არის ესეთი გოგო უნგრელი გოგო რეკა დემეტერი ხო და TikTok-ზეც ყავს, Facebook-ზეც და ეს გოგო დებს მონაკოს ამ ლაქშერული ცხოვრების ვიდეოებს რა და სხვებიც არიან ამის გარდა კიდევ სხვები და რავი დღეში ალბათ ერთი 500 ვიდეო იდება იქიდან რა დგას ხალხი ვიღაც რო ჩამოდის მანქანიდან მანქანას უღებენ და ამ ადამიანს ფოკუსში ესენი არიან რა ძირითადად და ანუ როგორი უიღბლო უნდა იყო იცი აი პროცენტებში აი 100%-ს რო 0.0 რაღაცა გამოაკლო რომ იქ მოხდეს კადრში ვიღაც იმიტომ რომ აქეთ არ არის საინტერესო მანქანა საინტერესო ის ვინც გადმოდის იქ და ეს არის საინტერესო და წამიერ ჩაიარა თელი მონაკოს იმა ჩაიარა პირდაპირ ანუ ეგეთი უიღბლობა მართლა ანუ აი ეხა რო სოფლიოში მე მგონი ეგრე შემთხვევით მონაკოში არავინ არ მოხვედრილა კადრში რა არავინ თან როგორი უიღბლოა რომ მართლა წლის თავზე დაემთხვა აბუდაბის წლის თავზე დაემთხვა იცი რა უნდა კითხო რადგანაც ეს პოლიტიკა კარგად მიდის და გესმის ხო მე მინდა ერთი ესეთი პატარა ის ჩავატარო ახლა შეხო სანაია ხარ ხო მეგრულიც იცი აი ქართული და საერთაშორისო პოლიტიკა რომ აი მეგრულად რომ მოყვე თუ შეგიძლია მე ვიცი რომ ვიხედა ვიკა ბუკიას გაქვთ ერთი საერთო კონტენტი ერთხელ ვიკა ბუკიას აქვს ძირითადად იქ ქვია ანტისაბუკია ვიკას და მე მქვია ველოდისანაია ხო ერთხელ ჩავწერეთ ვიდეო ძირითადად ვიკას მიმდინარეობა ერთხელ ჩავწერეთ ნუ რა ვთქვა ათე თურქმენეთის ოსურმოურს ასეთ აქ ხო ჩკინწკუმა თბილისის დო ათე კობახიძე თურქმენეთის დო მუზგილე ჩავგალთეკ დიშკა ცალოგერე თეშმაიდა კოჩ მითი ვაურაგად ევროპა ვამოგონია მიდართ თურქმენეთშა თურქმენეთის თენავა კომიტინს თენავა კომიტინს დო მუგილე ჩავგალ ათე დუდრიგვა ეთი პაპუაშვილი ევროპა ვამოგონანია ირ დღას ტელევიზორსიო დო ევროპას ოგორანა ათე თურქმენეთშა მოუკოთ საერთოდ თურქმენეთშა ირაკლი კობახიძეს დიშკაცალო გერდუთეკი მუთუნ ვარაგადუ მითინთეს ვაურაგადუ ათაშ გერედო ათაკ ამერიკაშ ვიცე-პრეზიდენტი ვაფასე რეგიონს საქართველოს მითინვარე მითინთენებს ვაურაგადუ თაშ მუჭოიპითი თაშ მუჭო ვეშილებე თაში და გაიგე რამე? ეხლა გეტყვი რა გავიგე. მე გავიგე ის რომ თურქმენეთი გავიგე. თურქმენეთში არის ჩვენი გადარჩენაო ალბათ ეგა. ის ხალი რო ჩამოდის თურქმენეთიდან. მეჯლისის თავმჯდომარე. მეჯლისის თავმჯდომარე. რო ჩამოდის, ხო, რა დროს ისა, როდესაც რეგიონში ვიცე-პრეზიდენტი ჩამოდის სომხეთში თუ აზერბაიჯანში, ეგ გავიგე, პაპუაშვილი ევროპასო ლანძღავს. ხო, ყველაფერი გაგიგია. ხო. კი, თითქმის. ხო, ანუ თვითონ გილეს არ განვიცი რა არის? რას დაეთრევა ამ თურქმენეთში? კიდევ რა ვთქვი? დუდრინგვალი არის, ესე იგი, თავში რო არა თავი დიდი აქვს, მაგრამ შიგნით რო არაფერი არ არის. როგორ არის ეგ? დუდრინგვალი. ეს მაგ დიდი თავი და მაგრამ შიგნით გაქვს. არიო, ეგ როგორ იქნება? ეგ უფრო ხო და ხო ნახე რომ წამიერი პაუზა მქონდა.
წავიერი შენ პაუზა. ხარ ხო, დიდ დუდან და ტვინით გოპანტილი. ტვინით გამოტენილი. დიდ თავიანი, მაგრამ ტვინით გამოტენილი. ო, რა კაია დიდ დუბა? ნუ, არ ვიცი, ხო, ტვინით ეფშა, ტვინით ეფშა. ტვინით სავსე. ტვინით სავსე. ეგა ხარ შენ? არხი რას აპირებთ თქვენ აი ამ ეხლა დებატები რო შემოვაგდო კობახიძე თქვენი არხი აპირებთ რომ გამართოთ დებატები ჩვენ გვითხრეს რომ თქვენ არაო თქვენ პირველი ვარ თქვენთვის არ იყო ეგ განცხადება ანუ საჩვენო დებატები იქნება ხუთი დღე იფიქრა რუსთავი რომ ალბათ რამხელა ჭიდილი იყო ხო და ჩვენ მზად ვართ დებატებისთვის ოღონდ ახლა ამათი და ეგეთი რაღაცები არ გვინდაო. მე კონცეფტები გამოვიდნენ და თქვეს რომ მოკლედ დებატებისთვისო ჩვენო მზად ვართო, მაგრამ ახლა საწინააღმდეგო აზრის ხალხთან რა გვაქვს ლაპარაკო. ხო. ჩვენებურად წარმოგვიდგენიაო და ეს ჩვენებურად როგორ იქნება ნახავენ. კი. რუსთავიორზე. რა უნდა გითხო იცი კვირაში რამდენი დღე მუშაობ? 6 დღე ვმუშაობ კვირაში. შაბათს ისვენებ მე მგონი. შაბათს ვარ მარშზე. შაბათს მარშზე ხარ? ნუ ფაქტიურად და 6 დღე, ესე იგი, გვიანობამდე ვარ ეთერში და ხამის ეთერში. აი, მაინტერესებს, აი ესეთ რეჟიმში რო ხარ. აი, ოჯახთან ერთად დასვენებას თუ ასწრებ, ანუ როდესმე დაგისვენი. აი, დასვენების რა გითხრა დასვენების, მაგრამ ხანდახან გვიწევს ხოლმე გზავრობა მე და ჩემს მეუღლეს. ამას წინათ შორეული მგზავრობა გქონდა ოკეანის მიღმა მივდიოდით და ავედით ახლა თვითმფრინავში სტამბოლში. ხო. აი აქ ზის ჩემი ცოლი, აქ მე და აქ ამოვიდა პროფესორის გარეგნობის ძალიან კარგად ჩაცმული კაცი. შიგნით რო ჟილეტს ჩაიცვა. მაგრად რომ მოიჭერა ამ ჟილეტს. ხო. ჰალსტუხი, პიჯაკი, აი რაღაც აი ამ ფერი პიჯაკი და შარვალი ზუსტად ერთნაირი ფერის და ჰალსტუხიც რაღაც ასე და ძალიან კარგად, ელეგანტურად გამოიყურება ეს კაცი და დაჯდა. ჩემ გვერდით დაჯდა. ხო, მოვიდა ის დრო, როდესაც მოაქვს საჭმელი. მოიტანეს ჩემ მეუღლეს გადააწოდეს მეც ორიგიანია თვითონ? არა, თვითმფრინავი არის ერთი რიგი, დიდი თვითმფრინავია შუაში და იქით კიდე მესამე რიგია და ანუ ძალიან ბევრი ხალხია შიგნით და ძალიან დიდი თვითმფრინავია რა. ხო და რო დავსხედით ახლა ისა რო დავიწყეთ ეს ჭამა. საჭმელი. ამ კაცმა თქვა რომ მეო არ მინდაო. საჭმელი. ხო, საჭმელიო და არ მისცეს ამას. ამ პიჯაკიანმა კაცმა მე არ მინდაო და წავიდა ძილისკენ რა, ჩათვლიბა და დაიძინა ამ კაცმა რა. ამ კაცმა რო დაიძინა, მე მოვრჩი ამასობაში ჭამას და მინდა რომ ახლა ხელები გავიწმინდო რა, ეს სველი ხელსაწმენდები რაც არის. ეს პაკეტში დევს რა. ხო, ხას ვიცი ხო. ავიღე, ახლა უკვე ჩაბნელებულია და კარგად ვერ ხედავ რა, ისე შუქი დაბალზეა. ნუ ავიღე ეს. ეს რო ავიღე, ხსნი და ვერ გავხსენი და გამოვკაჩე მთელი ძალით და სადღაც მესამე რიგში ესე იტკიცა ვიღაცა კაცმა ხელით. იყურება აქეთ. რა ხდება ვერ გავიგე ჯერ, მაგრამ მე რაღაც სითფო ვიგრძენი ხელებში და თურმე ამ ხელსახოცის მაგივრად ზეთი გამიხსნია. ეს ზეთიო გაწავიდა რა სიჩქარე წავიდა, არ ვიცი, აი ეს ხმა გავიგონე. და ეს კაცი ასე აკეთებს და იყურება აქეთ იქით. კაია. მე ვზივარ ასე. რა გავაკეთო არ ვიცი რა. ნუ იყურა და ახლა იქით რა ამუხსნა ჯერ ერთი რა. და ან როგორ ამუხსნა, არც ვარ ბოლომდე დარწმუნებული რომ მე ვქენი ეს, იმიტომ 1-20 მეტრია მე მგონი. პაკეტი გაისროლე, ხო გასწრული? არა, პაკეტი ხელში შემრჩა. ეს რო გავისროლე, აქედან გამოტყორცნილი ზეთი ასე აკეთებს რა. ასე აკეთებს ამას და მეც უკვე ვიგრძენი რომ ხელებში სითბო ჩამეღვარა რა. ზეთის. და ის კაცი დაშოშმინდა იქით,
მე ხელები გავიწმინდე უკვე. შენ არ შეიმჩნი რომ შედახარ. ასე ვზივარ. ახლა და დამშვიდდა სიტუაცია ცოტა და უცებ ჩემი ცოლის წინ ვინც იჯდა ეს ესე წამოიმართა და კარგად დაჯდა ასე. ჩემს ცოლს აი აქ წყალი რო უსხია ეს წყალი სულ გადმოიღვარა და დასველდა რა ამ წყლით და ატეხა ჩემმა ცოლმა ამბავი რომ ეს რა გამიკეთე ტელეფონს დაესხა და რაღაცა და ეხლა იმასთან აქვს კონფლიქტი და ამასობაში გამოვიხედე აქეთ და რას ვხედავ ეს კაცი ჩემ გვერდზე როზის ეს პროფესორის გარეგნობით სულ მოთხრილია რითი ამ ზეთით რო გავისროლე იმას კი არ მოხდა მარტო აქ გადმოიღვარა და ცოტა ჩაბნელებული ხო იყო და ვერც წარმოვიდგინე მე აქ ჩემს ხელებს უყურებდი ჩემს შარვალს ვიწმენ და ძირითადი ნაწილი ავიდა ამ კაცს ზეთის ქლიანად აი აქედან ხალსტუხიანად ყველაფრიანად აი აქ არის ზეთი ხო და პიჭაკზე ახლა რა ვქნა და უკვე მივხვდი რომ ჩემი ცოლი უნდა დავაშოშმინო იმიტომ რომ ახლა ამან რო გაიღვიძოს პასუხი არ ის ეჩხუბება წყალზე და მე ვეუბნები რომ რა წყალი გაჩუნდი წყალსჩივი აქეთ უბედურება დამემართა მეთქი რა და არ იღვიძებს ეს კაცი ვიფიქრე რომ იქნება არ გაიღვიძოს დიდხანს რომ ეს გავი რას გავა ზეთი რას გავა სულ ჩავიდა აი ესე ჩადის ლაქები ასე დიდდება რა გავაკეთო არ ვიცი ლაქა ფართოვდება და გაიღვიძა ამ კაცმა აი ესე ვზივარ გაიღვიძა ამ კაცმა იმანაც გაიღვიძა ამან და ის ეუბნება რომ რაღაცაო რა ხდება ეს ეუბნება რომ რა ხდება ახლა რა ხდება და ორივე ამან დაიხედა ხო სუზეთშია და იმას სახეში მოხვდა ზეთი და ერთმანეთს უხსნიან ახლა ანუ იცნობდნენ ერთმანეთს ისინი აღმოჩნდა რომ მეგობრები იყვნენ სხვადასხვა ადგილას ჰქონდათ უბრალოდ ბილეთები აუ და იმას ის სახის ამბავს უყვება და ეს უყვება აი აქ რა მდგომარეობა სად წავიდე ახლა რა არ ვიცი რა სად წავიდე და ამან ატეხა ამბავი სტიუარდესა მოვიდესო მე მიზიარებს აზრს რომ ალბათო იმასო გადმოექცა რაღაცო და დამესხაო და ნუ რა არის რა მომსახურება ეს და ნუ მე უკვე უნდა ვუთხრა რა ახლა ეძახის იმას რა შუაშია ეს ეძახის აქედან გადააგდეთო სტიუარდესა თვითვრინავიდან დამღუპავო რა და ნუ მე ვუთხარი რა ვუთხარი და ძალიან კარგი კაცი აღმოჩნდა ძალიან მე ვეუბნები ახლა რომ მე ვიყიდი ყველაფერს ავანასხაურე გიყიდი ამ პიჭას არა მითხრა როგორც ჩან შეძლებული კაციც იყო და ძალიან ისეთი პატიოსანი თურქი იყო ეს კაცი და საიდან ხარო რომ მითხრა გამომელაპარაკა რაღაცა უი საქართველო და ტელეფონში აიღო ტელეფონი და მაჩვენებს სამწვადეებს რესტორნებს იმას თურმე საქართველოში იმდენჯერ ყოფილა ჩამოსული და ბოლოს შევთანხმდით რომ საქართველოში კიდევ რო ჩამოვა დავეკონტაქტებით ერთმანეთს მე დავპირდი რომ ისეთი კაი პიჯაკები შემიძლია შეგირჩიო აი რა ვიცი გიორგი თარგამაძის პიჯაკს წავიდე იცი სადაც არა როგორ გეკადრება და რას ლაპარაკობ ხლა ამ პიჯაკის ამბავს ასე დავტოვებ და აი ამ იმაში ვარ რა და ესე ძალიან კარგად დავშორდით ერთმანეთს ბევრი ვისაუბრეთ კაი ზეთი იმ კაცს ვერაფერი ვერ შევთავაზე რამე თქვა იმისთვის იმან ჩამოირეთ იმას ვერაფერს იმას ვერაფერს შევპირდებოდი ნამდვილად იმიტომ რომ იმას პიჯაკზე არ მოხვედრი ეგეთი რაღაცები გემართება ხოლმე ეგეთი უხერხული სიტუაცია აი სულ რაღაც ეგეთი მემართება ხოლმე და ესეც ერთ-ერთი რიგით
გაუჩიზე. არ იხსნება ეს და მოვკაჭე. დავჭერი იქით ვიღაც. კაი. ვახო, ესე იგი ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადო, მინდა წარმატებები გისურვო, ყოველთვის ფორმაში ხარ. ძალიან დიდი მადლობა. შემდეგ ჯერზე იმედია ჩემი დოლით და აკარდეონით არ დამჭირდება მოსვლა და ბენდი აქ დაგხვდება, რომელიც ძალიან მიყვარს და შემდეგ ჯერზე იმედია იმდენი ფული გექნება, რომ ექტმა შეიჭრა. ანუ ყედა რა კაი რაღაც გისურვო. აი, იმენა ძალიან მაგრად მემშვიდობა. იმედია არხს იმდენი ფული ექნება, რომ ხელფასი გადაგიხადოს და ეს უკვე კარგი სურვილია. ჩვენ აუცილებლად გავიმარჯვებთ თავისუფლებას სინდისის პატიმრებს. ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა შენ. ტელემაყურებლებო, ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო ბატონი ვახუსანაია. გადაცემის სპონსორია PSP. ყველაფერი რაც თქვენს ჯანმრთელობასა და სილამაზეს სჭირდება. PSP. ჩემი ოჯახის ამთიაქი. პინექსი 1 კილოგრამი ამანათი ჩინეთიდან $8. მიწოდება 5 დღეში.